და ქალების მარში უკვე პარლამენტთან მიმდინარეობს. აქ გრძელდება რამდენიმე წუთის წინ წაიკითხეს მანიფესტი, რომლის მთავარი შინაარსიც იყო ის, რომ ქართულმა ოცნებამ ჩვენი ქვეყანა აქცია პატიმარი ქალებისა და სინდისის პატიმრების დედების ქვეყნა და ამიტომ ისინი აპროტესტებენ იმ უსამართლობას, რომელიც არის გამეფებული განსაკუთრებით ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში. ამ მანიფესტის ერთ-ერთი ავტორი და ის ადამიანი, რომელმაც წაიკითხა, იყო ეკადე მეტრაძე, მის პოზიციას მოვისმენთ და აქვე არის ნანკა კალატოზიშვილი და რა თქმა უნდა მასაც მოვუსმენთ. მე მინდა მანიფესტთან დაკავშირებით კითხო, რომელიც გააცანი საზოგადოებას. მისი ფრაზა იყო პირველი და საწყისი, სანამ ფუძეზე გადავიდო და ჩვენ ვართ ქალები და შემდგომ უკვე შინაარსი და მთლიანი ეს წინადადებები მიმართული იყო იმის სადემონსტრაციოდ, რომ ქართულმა ოცნებამ ეს ქვეყანა აქცია პატიმრების დედების ქვეყნად, დაპატიმრებული ქალების ქვეყნად. რას გვეტყვი მანიფესტთან დაკავშირებით და როგორ აფასებ ზოგადად ამ რეპრესიულ კანონებს და რეპრესიულ პოლიტიკას? პირველ რიგში მადლობას გადავუხდით ამ თამელაშვილს, რომელმაც დაწერა ეს მართლაც არაჩვეულებრივი ტექსტი. არ ვიცი, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძვირფასი არის, იმიტომ რომ ქართველ ქალებს ყოველთვის ძალიან ესეთი რთული და დიდი პეხილები ჰქონდათ თავზე. ქართველი ქალი ყოველთვის იყო სიმბოლო გამძლეობის, გამარჯვების, თავისუფლებისთვის ბრძოლის და უდიდესი სიძლიერის და ეს დღესაც ასე არის. შესაბამისად, არ ვიცი, ბიძინა ივანიშვილი იქნება თუ მნიშვნელობა არ აქვს, რა სახელი და გვარი იქნება ან რომელიმე პოლიტიკური პარტია, ამას აღარ აქვს მნიშვნელობა. როდესაც ასეთ ტოტალურ უსამართლობაში ვართ, ყოველთვის მე საბოლოო ჯამში ყველაზე დიდი დატვირთვა და ყველაზე მეტი სირთულე და სიმძიმე დედების თავზე გადადის, იმიტომ რომ დედებს ყავთ შვილები ციხეებში და ეს ძალიან რთული რამე არის. ჩემთვის პირადად ყველაზე მტკივნეული აი ამ შეუპოვარი დედების ყურებაა და ასევე ყველაზე მეტად მოტივაციის და იმედის მომცემიც. ამიტომ მე მგონია, რომ ჩვენ ქართველმა ქალებმა უნდა გავაძლიეროთ ერთმანეთი, კიდევ ერთხელ შევახსენოთ, მართლა ვისი შთამომავლები ვართ და მეც კი, რომელიც 39 წლის ვარ, რამდენი რამ მინახავს და როგორები მინახავს ჩემი მშობლების თაობა, ბებიების თაობა, როგორები იყვნენ ეს ქალები და მართლა როგორ კბილებით მოიტანეს ეს ქვეყანა აქამდე და დღეს ჩვენი ვალდებულება და მოვალეობა არის, რომ ეს უნდა გავაგრძელოთ და ეს ძალა მათ გადმოგცეს ჩვენ და ჩვენ უნდა გადავცეთ ჩვენ შვილებს და ეს ქვეყანა აუცილებლად უნდა გავათრიოთ გამარჯვებისკენ და ეს ასეც იქნება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ნანკა კალატოზიშვილსაც მოვუსმენთ, როგორც უკვე გითხარით, ნანკა ეს აქცია ზოგადად იყო იმ ქალების მიერ დაორგანიზებული, რომლებიც პირადად დაუპირისპირდნენ ქართულ ოცნებას და სისტემას და მანიფესტის ძირითადი იდეაც ეს იყო, მისი დედააზრი და მთავარი შინაარსი, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდი კლავს ყველაფერ ღირებულს ამ ქვეყანაში. რას გვეტყვი ამასთან დაკავშირებით და ზოგადად პროტესტის უწყვეტობაც რომ შევაფასოთ? პროტესტის უწყვეტობა თვითონ მიანიშნებს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილი ყავს ყველას და ყველაფერს, რაც პროგრესისკენ არის მიმართული, რაც შეიძლება კარგი არსებობდეს ამ ქვეყანაში. არ ვიცი, ადამიანებმა მილიარდები მოიპარეს და 800 ლარიანი ხალხს ეუბნებიან, რომ უნდა შეავსონ დეკლარაციები, დედების ხმა გამწარებული, დედების ხმასთან ასოცირდება უკვე აქციები. არ ვიცი მართლა რა შეიძლება ვილაპარაკოთ. დღეს ბატონი გოჩას პოსტი ვნახე, ყოფილი ელჩი საფრანგეთში და ძალიან ზუსტი და სწორი შეფასება გააკეთა, რომ ადამიანები რომლებიც შეეჩვიენ უსამართლობას, ისინი აღარ არიან თავისუფლები და მე არ მინდა შევეჩვიო უსამართლობას და არ მინდა რომ დავკარგო თავისუფლება, ამიტომ არ ვიცი, თქვა რა აქვს, მაგრამ იმასაც ვხვდები, რომ ეს უკვე საკმარისი აღარ არის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ასეთი მოცემულობა ახლა დედაქალაქის მთავარ გამზირზე მე გაჩვენებ. სიტყვით გამოსვლები ახლაც გრძელდება, ქალები, დედების, სინდისის პატიმრების მშობლები და ამ აქციების ხშირი მონაწილეები მიმართავენ აქ შეკრებილ ადამიანებს. ხოთ შეძლელი საინტერესო ბანერები არის. ჩემი შვილი თქვენი იაფი მუშახელი არ იქნება, ეს არის ერთ-ერთი მათგანის შინაარსი და ქალები სწორედ ამ ფორმით ეუბნებიან ქართულ ოცნებას, ბიძინა ივანიშვილის გუნდს, რომ ისინი არ შეეგუებიან იმ უსამართლობას, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებით მძაფრად იგრძნობა თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს. შეთვის ბოლომდე ეს არის ბანერი, რომელიც წამარაც ნახეთ და მოვასმენინებთ მაყურებელს. მოკლედ ასეთი არის მოცემულობა რუსთაველის გამზირზე, გრძელდება სიტყვით გამოსვლები და საბოლოოდ ეს ადამიანები უპირისპირდებიან ქართულ ოცნებას და იმ ძირითად იდეას აღღერებენ, რომ ახლა აუცილებელია ყველა სინდისის პატიმარი გათავისუფლდეს, რადგან ჩვენს ქვეყანაში ქალებს აღარ უწევდეთ ბრძოლა უკეთესი მომავლისათვის და რომ ისინი უკვე ცხოვრობდნენ ისეთ საქართველოში, როგორიც მათ სურთ.